ირანელები და რომაელები ერთმანეთს სწორედ აქ დაუპირისპირდნენ. ბრძოლის წინ გუბაზმა თავის ლაშქარს ასე მიმართა. ხომალ კოჩებ, მა ვამიჩქ. თახვილუ დო ვარჩქინდეს უკოლუას. უშავსი სინამდვილე ხომალ ვაბაქ ტყინა დო სხვა შარას ვამტენა. ირანიშ კათა ჩქინ ჩილს, სკუას დო ოდობადეს მოთხორუა დორწკინას დო თეცალ ბორჯის ჩქინ ადამიანრულ ორთად ფხვნენს ეთის ჩხილუას ნამუ დორხველო ჩქინდი რენ. თინემ გიმორჩქინეს და ხვალე ხარკუას ვამბახინუანა დო თიქ ხოლო ვაგოჭყორდან მუჭო ხოსრო ჩქინ ოდაბადეშე გინოხოროფას ლამენს. გერგაზაფი ვამოსპედას ეგრისის ჯოხო დო გარწმუნეთ ჩქინ ირანწკუმა ლიმა ვამჭირა დო ოფრელშა გერტქინუნა მერნელ შხაფას თინეფშა თიც სუდან მოპატონელ ქომოლობას დღას განთხიშა ვეგიარინე დო გომორჯგუას იმედ მოჩამულო თუ არ აგვაჩნდეს. გომორჯგუა! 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 გომორჯგუა!